ორ წელიწადში ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვანები გადაწყვეტენ, რომ გამოიტანონ ის, რაზეც მათ სორთვე საუბარ. თუმცა ეს მნიშვნელოვანი საკითხი არის ხოლმე გაერთიანებული ერთი სერიოზული თემის გარშემო, რომელსაც ადგენს კურატორი. ეს კურატორი ყოველ ორ წელიწადში ერთხელ იცვლება და ძალიან მნიშვნელოვანია ტენდენცია და განვითარება ეს პროცესი, თუ როგორ იცვლებენ ეს კურატორები და როგორ ცვლიან აი იდეას წინა კონცეფციასთან მიმართებაში. თქვა ბოლო 6 წლის მანძილზე, ანუ სამი ბიენალეს დინამიკას რო გავადევნოთ, თვალი ეს იყო ენციკლოპედიური სასახლიდან დაწყებული, ანუ განათლების მნიშვნელობიდან დაწყებული, შემდეგ პოლიტიკური და სოციალური ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადების გავლით, დღეს უკვე თან ანუ დღევანდელი ბიენალე არტისტის მნიშვნელობის ხაზგასმამდე. ანუ რაღაც ფაქტობრივად ვენეციის ბიენალემ გაიარა ძალიან საინტერესო პროცესი, იქიდან თუ რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს განათლებას, ანუ ერთი კურატორისთვის იყო მნიშვნელოვანი ეს განაცხადი გაეკეთებინა, რომ როგორ შეიძლება განათლება და ხელოვნება იყოს შერწყმული და შექმნას ერთიანი პროდუქტი. შემდეგ ხელოვანი შესაძლებელია თუ არა იყოს პოლიტიკური და სოციალური განაცხადის მატარებელი. და დღესდღეობით უკვე ხელოვანი, რომელიც არის ყველაფრის ცენტრი, რომელიც ადგენს ყველანაირ ქცევის ნორმას თანამედროვე სამყაროში. ხელოვანი, რომელიც არის სამყაროს ცენტრი. ხელოვნება დაუბრუნდა ძველ ნიშნულს და ფაქტობრივად აღორძინება მოხდა ხელოვანის მნიშვნელობისა, იმიტომ რომ მთლიანად ეს ჯერ ისეთ სახელწოდებას თუ გავიხსენებთ ვენეციის ბიენალეს ვივა არტე, ვივა, ესე იგი ხელოვნების მნიშვნელოვანების ხაზგასმა და თავად კონცეფცია, აი ამ თავარი კურატორისა, რომელიც გულისხმობდა ფაქტობრივად ხელოვანების მიერ ნეოჰუმანიზმის გზების დასახვას. ხელოვანი, რომელიც დგას ოტიუმსა და ნეგოტიუმს შორის, აი ამ ორ ძალიან მნიშვნელოვან კონცეფციას შორის. თითქოს ოტიუმი, რომლის დროსაც ჩვენ არაფერს არ აკეთებ და რომელიც თანამედროვე რეალობაში უძველესი ეს ბერძნული და რომაული ტერმინი, შემდგომში თითქოს გართობის ასოციაციას ტოვებს და ამ დროს ნეგოტიუმი, რომელიც მოქმედებასთან არის ასოცირებული. ფაქტობრივად ხელოვანმა უნდა იპოვოს ამას შორის სივრცე და შექმნას ხელოვნება ოტიუმსა და ნეგოტიუმს შორის. აი ამ წრეწელობას, ფიქრსა და ქმედებას შორის. აი ეს არის ის რიტუალური სივრცე, რომელიც წარმოგვიდგინეს წელს 120 მხატვარმა ცენტრალურ პავილიონში, რომლიდანაც მინდა გითხრათ, რომ ეს არის უნიკალური მოვლენა, რომ 103 არტისტი იყო უცნობი ამ 120 მხატვრიდან და რა თქმა უნდა ნაციონალური პავილიონების სისტემა, რომელიც გამოარჩევს ამ ხელოვნების გამოფენას სხვა ხელოვნების ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენისგან განასხვავებს და რომლის გამო ძალიან ხშირად აკრიტიკებენ ვენეციის ბიენალეს, ამ ნაციონალური პავილიონების გამო, არადა რომელიც მისი ქვაკუთხედია 79 ნაციონალური პავილიონი, რომელსაც ყოველ წელს ემატება პავილიონები, რომელიც განაწილებულია ორ მთავარ სივრცეში. ეს არის ჯარძინი, ეს ლამაზესი ბაღები, ბონაპარტის მიერ გაშენებული და მეორე ნაწილი უნიკალური და საკრალური სივრცე ვენეციის არსენალი, რომელიც არის მისი დიდების ფაქტობრივად სიმბოლო. ეს ძალიან სერიოზული სივრცე, ძალიან კარგი ლოკაცია ქართული პავილიონისთვის, რომელიც წარმოდგენილი იყო ვაჟი კოჩაჩხენის მიერ ცოცხალი დაღლი მკვდარი ლომების გარემოცვაში. ეკლესიასთან არის ეს ასოციაცია გადაძახილი, ხო, ეს რაცნარი რემინისცენცია ეკლესიასთან ფრაზიდან, რომელიც გულისხმობს ასეთ რამეს, რომ ცოცხალი ძაღლი მკვდარ ლომებს ჯობს. ეს ძალიან ამბიციური განაცხადია, ძალიან ამბიციური სახელწოდება მით უფრო ვენეციაში, იმიტომ რომ იცით, რომ ვენეცია სან მარკოზის, წმინდა მარკოზის ფაროლობის ქვეშ არის ეს ქალაქი და წმინდა მარკოზის სიმბოლო კი ლომია. ძალიან საინტერესო, ვიზუალურად ძალიან საინტერესო ნამუშევარი წარმოადგენა ვაჟი კოჩაჩხენი და ის იყო არა მარტო ნაციონალურ პავილიონში, არამედ კიდევ ერთ ძალიან სერიოზულ და კარგ გამოფენაში. ეს არის მომავალი თაობის პრიზი ახალგაზრდა არტისტებისა, სადაც მას ჰქონდა ვიდეო წარმოდგენილი, რომელიც აი ამ შორტლისტში მოხვდა რამდენიმე თვის წინ. გამარჯვებული გერმანიის პავილიონი ანაი ფოლფი, რომელმაც წარმოადგინა ფაქტობრივად ზღრული ხელოვნების ნიმუში პერფორმანსსა და თეატრალურ ხელოვნებას შორის, ახუთი ხელოვნებას შორის, არქიტექტურასა და ხმოვანი ინსტალაციას შორის. ეს იყო ფაქტობრივად აი ამ სხვადასხვა მედიუმებს შორის არსებული და შექმნილი რაღაც ახალი ფორმა ხელოვნებისა, რომელიც 5 საათიანი პერფორმანსით იყო დაგორგვინებული და რომლის მნიშვნელოვანი განაცხადი იყო აი იმ ტოტალიტარული არქიტექტურის ნიმუშის შეცვლა, რომელიც
ნაცისტური არქიტექტორის ძალიან საინტერესო სიმბოლოა და რომელიც ჯარძინის ბაღშია გარდაცვლილი, რომელსაც თაობები არქიტექტორებისა და ხელოვანების ცდილობენ, რომ რაიმე არა ტრანსფორმაცია გაუკეთონ, არა და კულტურის მემკვიდრეობის ძეგლია უკვე და ხელშეუხებელია, მაგრამ ისინი მუდმივად ცდილობენ აი ეს ტოტალიტარული არქიტექტურის ნიმუშის სულეც სხვა სახე და სხვა ფორმა წარმოადგენენ, რაც მოახერხა გერმანიის პავილიონმა და მისი პრიზი არა მხოლოდ ამ პერფორმანსით იყო გამპირობებული, რომელიც ფაქტობრივად რიტუალური პერფორმანსი იყო და რიტუალთან იყო ნაჯერი. და ზუსტად ეხმიანებოდა აი ამ კურატორის მთავარ კონცეფციას ხელოვნების ხელოვანის როგორც ქურუმის თუ რაღაცა ხელოვანის რომელიც სამყაროს ცენტრში აი ამ პერსონის მნიშვნელობა.